6 თებერვალს რიგით 74 სან-რემოს ფესტივალი გაიმართა. მე პირადად გავიზარდე ამ ფესტივალზე, ძალიან პატარა ვიყავი, როდესაც ამ რაღაც ზღაპრულ გარემოს უყურებდი. მას შემდეგ ეს ფესტივალი არ შეწყვეტილა და წელს პირველად ამ ფესტივალს დაესწრო ქართველი ადამიანი. ახლა პირველ ხაზზე გვყავს ჩვენი ჟურნალისტი, ქეთი, რომელსაც რაიუნო მისცა აკრედიტაცია, რომელიც უფრო დეტალურად გვეტყვის თუ რა და როგორ წარიმართა სან-რემოში. ქეთი, მოგესალმებით, ქეთი ნოგიევა, მოგესალმებით. მოგესალმებით, ძალიან დიდი მადლობა, მოხარული ვარ, რომ დღეს ტელეკომპანია იმედის ეთერში ვარ, გადაცემა ჩვენს ოჯახში და მაქვს შესაძლებლობა გიამბოთ სან-რემოს ფესტივალის შესახებ. მე სან-რემოდან უკვე დავბრუნდი ქალაქ ფლორენციაში, ამაღლებული განწყობით და სასწაული ემოციებით. ბუნებრივია ის ფაქტი, რომ სან-რემოს ფესტივალზე ვიყავი როგორც პირველი ქართული მედიის წარმომადგენელი, იყო ძალიან დიდი პასუხისგებლობა, თუმცა ამასთან ერთად იყო ძალიან სასიამოვნო, სასიხარულო და საამაყო, გამომდინარე იქედან, რომ სან-რემოს ფესტივალის დირექცია და ტელეკომპანია რაიუნოს პასუხისგებელი პირები გამოირჩეოდნენ თბილი ურთიერთდამოკიდებულებით, სტუმართმოყვარეობით, კეთილგანწყობით. შეიძლება ითქვას ისიც, რომ გარკვეულწილად პრივილეგიაც მქონდა, იმიტომ რომ ვიყავი ქართველი ჟურნალისტი და პირველად ესწრებოდა საქართველოს მედიის წარმომადგენელი. მქონდა ისეთი საშვი, რომლის მიხედვითაც არა მხოლოდ აი თეატრარისტონის სცენაზე, არამედ ყველა დაწესებულებაში, მათ შორის პრესკონფერენციაზე, სცენის მიღმა, კულისებში ყველგან მქონდა დასწრების შესაძლებლობა. მთელი ფესტივალის დირექცია ხელს მიწყობდა და მეხმარებოდა მომღერლებთან, ფესტივალის მონაწილეებთან შეხვედრაში, ინტერვიუს ჩაწერაში და არ გადავაჭარბებ თუ გეტყვით იმას, რომ როდესაც ვეუბნებოდი, რომ მე ვარ ქართველი ჟურნალისტი და მე ვარ საქართველოდან, თვალები უნაცდებოდათ და ეს იყო ჩემთვის ყველაზე სასიამოვნო ფაქტი. ამასთან ასევე უნდა დავაფიქსირო ისიც, რომ მე მქონდა შესაძლებლობა, რომ ყოფილიყავი საზოგადოებრივი ტელეკომპანია რაიუნოს პირდაპირ ეთერში, სადაც სან-რემოს ფესტივალი სამხატვრო ხელმძღვანელის, ჟურნალისტების და ყველას წინაშე წარდგენილიყავი პირდაპირ ეთერში საქართველოს სახელით, იმედის ჟურნალისტის სახელით, სადაც მადლობა გადავუხადე მათ, რომ მოგცეს ეს შესაძლებლობა. ძალიან რთულია სან-რემოს ფესტივალზე აკრედიტაციის მოპოვება, არა მხოლოდ საქართველოსთვის, არამედ იტალიისთვის, იმიტომ რომ ძალიან ბევრი მოთხოვნა ფიქსირდება იტალიიდან და მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყნიდან, შესაბამისად ეს იყო ნამდვილად ძალიან დიდი შესაძლებლობა. აუცილებლად უნდა გავიხსენო ერთი ფაქტი, ერთ-ერთი შეხვედრა მქონდა, როდესაც ვწერდი სან-რემოს ფესტივალის ერთ-ერთ ძალიან მნიშვნელოვან მონაწილეს და მომღერალს და მყავდა ჩემთან ერთად იყო იტალიელი ოპერატორი. როდესაც ჩაინიშნა შეხვედრა, ამ დროს მე შევდივარ, მოვიხედე უკან და ჩემი ოპერატორი არ ჩანს. როდესაც მივედი დაცვასთან, ვეუბნები, რომ სად არის ჩემი ოპერატორი, რატომ არ უშვებთ? მე ვარ ქართველი ჟურნალისტი და ჩანიშნული მაქვს შეხვედრა თქო. და ამ დროს უშვებენ, ბოდიში, ახლავე შევუშვებ და ოპერატორის რეაქცია. აუცილებლად ქართველი უნდა ვიყო, რომ მეც ყველგან შემიშვან? აუცილებლად ქართველი უნდა იყო, რომ ყველგან შეგიშვან ქეთი. ქეთი, ძალიან სასიამოვნოა ამ ყველაფრის მოსმენა პირადად ჩვენგან, მაგრამ მოდი ერთად ვნახოთ ის რეპორტაჟი, რომელიც გააკეთეთ და მერე დავბრუნდეთ ეთერში. შეიძლება? მადლობა. სოფლიოში ლეგენდარული სან-რემოს მუსიკალური ფესტივალი 6 თებერვალს დაიწყო და 10 თებერვლის ჩათვლით გაგრძელდა. ქალაქ სან-რემოში თეატრ არისტონში წელს რიგით 74 სან-რემოს ფესტივალი გაიმართა. ფესტივალს 30 მონაწილე ჰყავდა, აქედან 2 სან-რემოს ფესტივალის გამარჯვებულები. Un saluto agli amici di TV Imedi. We love you. მუსიკალურ ფესტივალს ცნობილი იტალიელი ტელეწამყვანი ამადეუსი გაუძღვა. ხმის მიცემა შესაძლებელი იყო პრეს-სამსახურისთვის, აკრედიტებული ჟურნალისტებისთვის, რადიო მაუწყებლებისთვის, სოციალური გამოკითხვის შედეგად და ტელემაყურებლების ხმებით. მომღერლები 5 საღამოს განმავლობაში ერთი და იგივე საავტორო სიმღერას ასრულებდნენ. მხოლოდ ერთი დღე იყო ქავერისა და დუეტების საღამო. Katie Nogieva della TV Imedi della Georgia.
ყოველი დღის განმავლობაში იმართებოდა კონფერენცია, რომელსაც ესწრებოდნენ აკრედიტებული ჟურნალისტები. მათ შორის სანრემოს ფესტივალის ისტორიაში პირველად ტელეკომპანია იმედის სახელით ქართველი ჟურნალისტი ქეთი ნოგიევა იყო, რომელსაც სახელმწიფო აკრედიტაცია იტალიურმა ტელეარხმა რაი უნომ გადასცა. სწორედ რაი უნო იყო, რომელმაც სანრემოს ფესტივალის პირდაპირი ტრანსლაციის ექსკლუზიური უფლება 1955 წლიდან მოიპოვა. კონფერენციაზე განიხილებოდა სანრემოს ფესტივალის ირგვლივ მომხდარი მოვლენები და რა თქმა უნდა მომღერლების გამოსვლები. სანრემოს მუსიკალური ფესტივალის გამარჯვებული 10 თებერვალს გამოვლინდა, რომელიც 22 წლის ახალგაზრდა მომღერალი ანჯელინა მანგო გახდა. სიმღერა მიუძღვენი იმ ადამიანებს, ვინც მიყვარს, დედაჩემს და ჩემს ძმას, ჩემს შემოქმედებით ჯგუფს და ჩემ თავს. მე იმასაც ვერ ვიფიქრებდი, რომ სანრემოზე მოვხვდებოდი. მაპატიეთ, პატარა ბავშვი ვითქვსნობ ახლა თავს. ის რაც ჩემ თავს ხდება გაუაზრებელია. ბედნიერი ვარ, რომ მოვახერხე მსმენელის და მაყურებლის გული დამეპყრო. რიგით 74 ფესტივალზე რიკიე პოვერიც დაუბრუნდა სცენას, რომლებმაც საკმაოდ პოზიტიური სიმღერა შეასრულეს. როგორც ლეგენდარულმა მომღერლებმა ჟურნალისტთან საუბრის დროს აღნიშნეს, საქართველოდან მათ ძალიან დიდი სითბო და სიყვარული ჩამოიტანეს და უახლოეს მომავალში ისევ აპირებენ საქართველოში ჩამოსვლას. საქართველოსთან ულამაზესი მოგონება გვაქვს, ძვირფასი და საყვარელი ადამიანები გავიცანით. ჩვენ ძალიან გვიხარია, რომ სანრემოს ფესტივალზე ვართ, იმ სიმღერით, რომელიც პოზიტიურია და ჩვენ ძალიან მოგწონს. სიმღერა ამბობს, ცხოვრებაში უნდა მიიღო გადაწყვეტილება, რაც შეიძლება მალე, რადგან მთელი ცხოვრება ვერ დაელოდები. ძვირფასო მეგობრებო, კოცნით და გეფერებით ყველას. ჩვენ ვართ რიკიე პოვერი. ჩვენ ისევ ჩამოვალთ მალე, როგორც ეს გავაკეთეთ რამდენიმე თვის წინ. Saluto a TV Imedi. მივესალმებით ტელეკომპანია იმედს და სრულიად საქართველოს. სანრემოს რიგით 74 ფესტივალი გრანდიოზული სანახაობით დასრულდა. ფესტივალის გამარჯვებულს ოქროს პალმა გადაეცა, რაც ავტომატურად იმას ნიშნავს, რომ მომღერალი იტალიის სახელით ევროვიზიის კონკურსზე წელს შვედეთში წარსდგება. ქეთი, დიდი მადლობა, ძალიან ვისიამოვნეთ, იმიტომ რომ პირადად ეს ფესტივალი ჩემი ბავშვობაა და ჩემი რაღაცა ბედნიერი და ფერადი წლებია. ეს ერთჯერადი იყო შენი აკრედიტაცია თუ აპირებ, რომ კვლავაც მოგვაწოდო ხოლმე ინფორმაცია ამ არაჩვეულებრივი ფესტივალიდან? პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა თქვენ კიდევ ერთხელ. თქვენთან ერთად ვუყურებდი ახლა სიუჟეტს და ისევ განმიახდა ის ემოციები, რაც ახდა სანრემოს ფესტივალს და რიკიე პოვერიც ნამდვილად ჩემთვის ყველაზე დასამახსოვრებელი იყო, იმიტომ რომ ლეგენდარულ მომღერლებთან შეხვედრა, მათი ემოციების გაზიარება საქართველოსთან დაკავშირებით ნამდვილად ამაღელვებელი იყო. აკრედიტაცია მომავალ წელსაც მექნება, როგორც დამკვირდა სანრემოს ფესტივალის დირექცია, უფრო მეტით მიწვეული ვარ იტალიასთან ერთად ევროვიზიის ფესტივალზე ბუნებრივია ამ შემთხვევაში მხარს დავუჭერ ჩვენს მომღერალს, ჩვენს საქართველოს წარმომადგენელს და დიდი, ესე ვთქვათ, სიამოვნებით მელოდებიან. დღემდე მაქვს კონტაქტი სანრემოს ფესტივალის დირექციასთან, ტელეკომპანია რაიუნოსთან. სანრემოს ფესტივალზე დასწრების შესაძლებლობას ჰქონდა, იმიტომ რომ ბილეთი მაჩუქეს სანრემოს ფესტივალზე დასწრების და აი ეს ულამაზესი სანახაობა ვნახე ჩემი თვალით. ჰქონდა შესაძლებლობა ასევე გენერალურ რეპეტიციას დავსწრებოდი და ძალიან მინდა ერთი მომენტი კიდე გავიხსენო. პრესკონფერენცია იმართებოდა ყოველ დღე 6-დან 10 თებერვლის ჩათვლით და ყოველ დღე ჰქონდა დასწრების შესაძლებლობა. დაძაბული დღის რეჟიმი ჰქონდა, სამაგიეროდ ესეთი არაჩვეულებრივი გამოცდილება გაქვს და მასალა. მადლობა ქეთი. დიდი მადლობა, მე დიდი მეც ვიტოვებ. დიდი მადლობა მინდა გადავუხადო თქვენი ეთერის მეშვეობით აუცილებლად ტელეკომპანია იმედის გენერალურ დირექტორს ქალბატონ მაკალომიძეს და HR-ის დირექტორს ქალბატონ სალომე ბაზერაშვილს და აუცილებლად ჩემსა და საქართველოს იტალიას შორის ძალიან მნიშვნელოვან დამაკავშირებელ ხიდს ჩემს უძვირფასეს ადამიანს გია ჯაჯანიძეს, რომელიც ვიცი ძალიან გამიბრაზდება, რომ ეხლა გავაშკერებ ამ ყველაფერს, მაგრამ და არა და ჯაჯანიძემ გთხოვა რომ არ თქვაო ქეთი რა თავი კარგი დიდი მადლობა ქეთი დრო აღარ გვაქვს ძალიან დიდი მადლობა ქეთი მადლობა